დასუფთავების აქცია საჩხერის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ უკვე რამოდენიმე თვეა პერმანენტულად ხდება. ბოლო დასუფთავების აქციაზე ქალები ჩართულნი არ იყვნენ. მათ მამაკაცებმა ამ ჟესტით ქალთა სადღესასწაულო დღეები მიულოცეს. აქციამ მიიღო პერმანენტული ხასიათი. უკვე მეექვსე აქციაა, რომელიც მიზნად ისახავს ქალაქის გასუფთავებას იმ ნარჩენებისგან, რომელიც მოსახლეობის მხრიდან არის დანაგვიანებული. ნახავდით დღეს, რომ აქციაში მონაწილეობას იღებენ მხოლოდ მამაკაცები. მარტი დატვირთულია სადღესასწაულო დღეებით. აქედან გამომდინარე, ყველა ქალბატონს საშუალება მივეცით დაესვენათ. ყველა აქცია, რაც კი ჩატარდა მუნიციპალიტეტში გასული წლის შემოდგომიდან, ტარდება ზედამხედველობის განკურნების ხელმძღვანელობით. აქციაში მონაწილეობას მუნიციპალიტეტის გამგეობა, საკრებულო, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება საჩხერის კეთილმოწყობა, გამგეობის სხვადასხვა სამსახურები, გამწვანების, აუდიტის, სივრცითი მოწყობის, არქიტექტურის, მშენებლობისა და ზედამხედველობის სამსახური, საფინანსო, ადმინისტრაციული, ეკონომიკის, კულტურის, სამხედრო, ინფრასტრუქტურის სამსახურები და მუხრან მაჭავარიანის ქუჩის მცხოვრებნი იღებდნენ. დაწყების დღიდანვე ჩართული ვართ უშუალოდ კეთილმოწყობის სამუშაოებში, დასუფთავების სამუშაოებში. ხო, მოსახლეობაში შემოგვიერთდნენ. შეუძლიათ აქ მაცხოვრებლებსაც გამოვიდნენ და დაგვიდგენ გვერდით. ჩემი სამსახურიდან დაახლოებით ყოველ თვეში ჩვენ გამოდივართ ორჯერ, სამჯერ, ჩემი თანამშრომლები დაახლოებით მე მყავს 8 თანამშრომელი. თითქმის ყველანი არიან აქ და მუშაობენ, აკეთებთ იმას ვასუფთავებს. დასუფთავების სამუშაოები ერთდროულად ქალაქის სხვადასხვა ტერიტორიებზე, სანაპიროს, კოსტავას, აღმაშენებლისა და მაჭავარიანის ქუჩებზე მიმდინარეობდა. მყოფებით, როგორ გითხრათ, მაგთის ოფისის გვერდით, სკვერში და საკრებულოს თანამშრომლები ვასუფთავებთ. ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში დავასუფთავოთ გარემო და კარგია თუ სუფთა გარემოში ცხოვრება, მე მგონი მისაღებია ყველასთვის და ჩვენც ასე გვინდა რომ იყოს. იქნებ მოგვაძოს მოსახლეობამაც და თავი შეიკავონ დანაგვიანებისგან და მე კიდე იქნებ ცოტა თვითონაც ეცადონ რომ დაასუფთავონ თავის გარემო და თავის მიმდებარე ტერიტორიები. აქცია საჩხერის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი ხელისუფლების ინიციატივით ეწყობა. აქციის მონაწილეების თქმით, მათი მიზანი საკუთარი ქალაქის სისუფთავესა და იერსახეზე ზრუნვაა და ქალაქის ყველა მაცხოვრებელს მასში მონაწილეობისკენ მოუწოდებენ.